ტრადიციულად ჩვენ ნაძვისღებს ვრთავთ 17 დეკემბერს, ბარბაროსის დღესასწაულზე. რადგან ეს ძველი ტრადიცია არის, ძველი ტრადიცია და შესაბამისად ყველა ოჯახში ირთვება ნაძვისღე. მთელი ოჯახი განსაკუთრებულად ვემზადებით ახალი წლისთვის, ნაძვისღეს ვრთავთ, ბავშვებიც გვეხმარებიან. ნაძვისღის მორთვა, როდესაც დამთავრდება, ბავშვებისთვის, ოჯახის წევრებისთვის დავაწყობთ საჩუქრებს. ნაძვისღესთან უფრო ტკბილეულს ვაწყობდით ხოლმე, რომ ახალ წელს ყოველთვის კარგი მოეტანა ოჯახში.